Didi maloba ყურადღებისთვის, მოსვლისთვის, პირველ რიგში არ ვაპირებ რამემ მიმართო ქვეყნის პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღალიბაშვილს, რადგან ჩემი გადმოსახედინა ვფიქრობ, რომ ის არის ახალგაზრდებზე მუძალადე ჯალათი, არც ვფიქრობ, რომ რამე უნდა უთხრა მურუსიძის სასამართლოს, არ ვაპირებ არანაირ მიმართვას მათ მიმართ. მე ვფიქრობ, რომ დღეს ხელისუფლება გავიდა ყველანაირი კანონის ჩარჩოებიდან და დღეს სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეუძლიათ იძულებით შემოვიდეს და ამოიღოს რაღაც არარსებული მითიური ელექტროხელსაწყო. მე მინდა მივმართო ქვეყნის ხელისუფლებას. გამორიცხულია თქვენ ტელეკომპანია პირველი ჩააქროთ და არ იმაუწყებოს ჩვენი ქვეყნის მასშტაბით. მოგმართავთ თქვენ. გამორიცხულია თქვენ შეძლოთ კრიტიკული მედია ჩაახშოთ და არ იყოს მაუწყებელი და ჩვენი ხმა არ ისმოდეს ამ ქვეყანაში. მე მინდა მიმართო დიპლომატიურ კორპუსს, რადგან ამ ისტორიას ხოლმე თქვენ თუ შეაჩერებთ და მინდა მოიხმოთ თქვენას სწრაფი რეაქცია და სწრაფი რეაგირება, რადგან დღეს უკვე სასამართლოს დადგენილებაში გაჩნდა ჩანაწერი, რომ მათ შეუძლია პროკურატურას დღეს შეუძლია და შემოვიდეს ძალის გამოყენებით ტელეკომპანია პირველში. ეს არის დღეს ხელისუფლების ქართული ოცნების დღის წესრიგი, რომ შემოვიდნენ და ტელეკომპანია პირველი აღარ იყოს ამ ქვეყანაში და აღარ იმოუწყებოს. მე მინდა ახლა ჩვენ წარმომადგენლებმა გიორგი შვენიძემ გააკეთოს პატარა კომენტარი.